მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. ნახეთ. აი ეს ტარო აურის ფერებში. Შვიდი ძირითადი ენერგეტიკული არხია, შეგახსენებთ. Შვიდი ძირითადი ენერგეტიკული არხი. Ეს ამ ენერგეტიკულ არხებს სათითაოდ ყველას აქვს თავისი ფერი. Შვიდი ფერი. Ცისარტყელას ფერებშია ეს ენერგეტიკული არხები. Და აი ეს ტაროც აი ამ ფერებშია გადაწყვეტილი. Ცისარტყელას ფერებში. Ნახეთ, აი როგორ გადადის ფერები. Მოკლედ და კონკრეტულად დღეს ჩვენ ვისაუბრებთ აი ამ ტაროსთან. Ჩემზე, თქვენზე, სამყაროზე, ჩვენს ბედზე, ჩვენს ბედის ხაზზე, რა გველის, რა მოგველის, რა არის ჩვენს ბედის, რა პალასაზე გავალთ, როგორი იქნება ეს წელი ჩვენთან მიმართებაში, რა გველოდება ამ მიმდინარე წელს და ასე და ასე შემდეგ. Დავიწყოთ. Როგორ ხედავთ თქვენ? Ნახოთ, როგორ ხედავთ ტარო თქვენ აი ეხლა ამ ეტაპზე. Თქვენ ხედავთ ემოციურ განსაცდელში თითქოს. Მაგრამ ძალიან უყვარხართ სამყაროს, როცა ადამიანს უჭირს ყველაზე ახლოს არის მაშინ სამყარო მასთან და ის გაგვირდებათ თქვენ. Გაგვირდებათ, როგორ გადალახავთ ამა თუ იმ სიტუაციას. Ეს არის ემოციური გარღვევა, თქვენი ემოციები. თქვენი ემოციები და ვნახოთ აბა, რას ფიქრობთ თქვენ მიმდინარე წელს, როგორ იგრძნობთ თავს, როგორ გაგივლით აი ეს, როგორ დააღწევთ თავს ამ ფიქრებს. ნახოთ. ეს არის დაკავშირებული პიროვნებასთან. Პიროვნებასთან არის დაკავშირებული აი ეს თქვენი მდგომარეობა. Პიროვნება, რომელიც ფიქრობს თქვენთან დაკავშირებით, თუ თქვენ ფიქრობთ, თქვენ ფიქრობთ უფრო სწორად, თქვენ ფიქრობთ ამ სიტუაციაში, როგორ მოიქცეთ, დარჩეთ ამ სიტუაციაში თუ გახვიდეთ. Და თვითონ ეს პიროვნება კი ვერ გრძნობს თავს კარგად. Მინდა გითხრათ, ძალიან მკაცრია, ცივია, დაუნდობელია. Ai წარსა შეეხრის პირდაპირ, რომ გაიგოს, რომ თქვენ მასზე ტირი ხართ, ტირით და განსაცდელში ხართ, ეს ადამიანი დიდად არც შეწუხდება, იცით, ესე ფიქრობს, რომ აი ეს ესე უნდა იყოს, მან უნდა იწვალოს, უნდა იტიროს ჩემზე და იტიროს და იტიროს. რაღაცნაირად ეგოისტი ადამიანია. Ეგოისტი და როგორ იცით, თითქოს სიამოვნებს კიდევაც, რომ ვიღაცა ტირის მასზე. Ai ragaț, ai ესეთი პიროვნება. Რა შეგეხებათ თქვენ, თქვენ ხართ სამყაროს საყვარელი შვილი. Ai ესე, სამყაროს საყვარელი შვილი, რომელიც გიცავთ თქვენ ნებისმიერ სიტუაციაში. Განსაკუთრებული დაცვა გაქვთ თქვენ ნებისმიერ სიტუაციაში. Ნახოთ, მოდით შევეკითხოთ ერთი. Ეს პიროვნება, ან ეს სიტუაცია, რომელსაც გიქმნით, აი ეს კონკრეტული პიროვნება. Რამდენად არის თქვენი? Tu ești თქვენ გამოჩხრეკეთ უფრო სწორად. Თქვენი გამოჩხრეკილია ეს პიროვნება. Tu აი ეს ბედით გარგუნად სამყარომ. Ეს არის თასების პაჟი. Ну, თასების პაჟი რას ნიშნავს ახლა ეს? Აქ ჩანს პიროვნება, რომელიც ძალიან ხიბლში ხართ, იცით, ამ პიროვნების აი ამ კონკრეტული პიროვნების მიმართ ძალიან მოგწონდათ რაღაცა პერიოდი, შეიძლება ეხლაც მოგწონთ და ეხლაც გეფიქრებათ. ეხლაც გეფიქრებათ და ნახეთ, თქვენი მდგომარეობა ჩანს აი ასე. Არიცით როგორ მოიქცეთ, არიცით როგორ დააბრუნოთ ეს პიროვნება თქვენს ურთიერთობაში, არიცით როგორ დააბრუნოთ ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ ძალიან გენატრებათ, აი ტკივილამდე გენატრებათ. Არ გიფიქრიათ, რომ თქვენ თავისუფალი არ ხართ. Არ გიფიქრიათ, რომ თქვენ ხართ ამ გრძნობის ტყვეობაში. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ არ ხართ თავისუფალი. Არ გენატრებათ თავისუფლება. Mere, თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი, სცენარისტი. Განთავისუფლდით ამ გრძნობისგან და იყავით თავისუფალი.
Vnahot ai spirov nebaromel cukar sam karuzalia negivet kwen. Vnahot kweni tavi supleba. Kweni tavi supleba. Materialul cătil drăba, ram din atme și am subucăpst kvens, ai am darts. Materialul cătil drăba, romeiți kven gelodebat, mim din areț els. Magram amis paralelurat, aris kveni emoție biț. Kveni emoție biț, rai kneba, rogori kneba, da, așa ce net picrebi. Da, isev, da, isev, amodis materialul cătil drăba, moglet. Ai. Materialul cătil drăba, upiris birdeba, kvens emoție. Sram din gerat, mogedzaleba, da, emoție, biram din gerat, mogedzaleba, picrebi, im din ger, modis materialul cătil drăba. Rom dam șuite, dați gnardet, dașoș minte, tasut quat. Magram tkven gindat piradi urtiertobats atsqobili kondet, magram rogor ragatsa aitsit, es ari ori gansqvebuli energetikuli arxi. Es aris meore energetikuli arxi da uprosrat materialuri ketildgeoba, es aris pirveli energetikuli arxi. Pirveli energetikuli arxi da meotxe. Kholo ai es siqvaroli seksualuri utolva. Ეს არის მეორე ენერგეტიკული არხი. Ერთმანეთს სხვათაშორის ართმევენ ენერგიებს. აი ეს არხები, ენერგეტიკული არხები. Თქვენი გრძნობები, რომელიც მოდის მეორე ენერგეტიკული არხიდან, ვერ ძლევს, ასე ვთქვათ, ვერ ერევა აი ამ ორ ენერგეტიკულ არხს, რომელიც მატერიალურ კეთილდღეობაზეა. Ასე რომ ძლავრობს თქვენთან მატერიალური კეთილდღეობა. Materialuri cătildgheoba, finansuri წარმატება, finansuri ai ținsla, drgunavs, ai amtkvens, emoțiur, hares, emoțiur, nerviulobas. Imdenat kargi rameebi modis materialuridan, materialuri sferodan, rom ai dapikrdebit, da, ai martlan ძალიან kargi dagamshvidebt, ai es finansuri cătildgheoba, ise kargi daalagebs tkvens tskhovebas, ise kargat მართალია ახლა კაცს ვერ შეგიცვლით ეს მატერიალური კეთილდღეობა, მაგრამ იმდენად ძლიერდებით ფინანსურად, რომ თქვენ შანსი გეძლევათ, რომ რაღაცნაირ საკუთარი თავი გაამხიარო, საკუთარ თავს მისცეთ უფლება, რომ რაღაც მეტი სიამეების უფლება მისცეთ, გესმით, მეტი რაღაცა შეიძინოთ, ისა, ესა და გადაერთოთ მთლიანად ამ რაღაცეებზე. Აგრეთვე თქვენ ჩანხართ აქ, როგორც მენტალურად განვითარებული ადამიანი, ადამიანი რომელიც არ ჩერდება ერთ ადგილზე და რომელიც სწავლობს სულ. Ვნახოთ სწავლაში ხელშეწყობა როგორ ჩანს თქვენი. თქვენი ხელშეწყობა სწავლის მიმართულებით. Ნამდვილად გაქვთ აი აქ ესეთი კვერთხების მეფე ჩანს. Tu mama კაცი ბრძანდებით პირდაპირ თქვენზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ხოლო თუ ქალბატონი ბრძანდებით თქვენზედაც რა თქმა უნდა რეზონირდება, იმიტომ რომ კვერთხების მეფე ამოვიდა, ეს არის წარმატება. აი რაღაცა სიმაღლეების დაპყრობა, სწავლასთან დაკავშირებით ვამბობ. Სწავლასთან, ესე იგი ნახეთ, მატერიალური კეთილდღეობა, წარმატება და სწავლა არის თქვენთვის პრიორიტეტი. აი ეს სფერო სავლის და განვითარების, მენტალურად განვითარების აი სფერო დაძლევს აი ამ დაბალ ვიბრაციებს, რომელიც არის ასე ვთქვათ, ხორციელი ლტოლვა, სექსი და ასე შემდეგ. აი გადამივარდა კარტი. მივხვდით ხომ? Ესე იგი, ეს არის დაბალი ვიბრაციების ხორციელი სურვილები და აი ეს მენტალური სფერო იმარჯვებს თქვენ ცხოვრებაში, მენტალური საკითხები, სწავლა, განათლება, წარმატება, აი ეს. Და მე ვფიქრობ, რომ ეს არის თქვენთვის პრიორიტეტი და იმიტომ იმარჯვებს აი ეს საკითხი თქვენ ცხოვრებაში. თქვენც ეს გინდოდათ. Და იმიტომაც დაიხია აი ამ პირად საკითხებმა უკან. Და ვნახოთ აბა ერთი მიმდინარე წელს როგორ ვხედავთ პირად საკითხებს. Იმდინარე წელს როგორ ხედავთ პირად საკითხებს.
Îmi din arătăl s-o bărbădăt, pira ța gătheb s-na hot. Tkăn hart adamiani, romelsac, ai zalean isati, zalean isati, zalean impulsuri, ci ucpat hteba, ai zalean apet keba, snobebis moc, oneba, șilba tval gulș, ucpat ceagi vardet, pirovneba, da gada irio tam, pirovneba, zei se ceagi vardet. Es arit kveni problema, gesmit. Aravina raia mașii de mașa vest, kveni ci ucpat, ucpat ahelveba, da ucpat ceagareba, pirovnebis. Da, amitomats mere genetsuali mere ganaqenebuli rchebit rom urtiertobidan vigatsa gadis ese arari. Tken utsvat gaaseriozulebt khome urtiertobas. Vigatsa mogeçonebat da morcha. Imasats una moeçonot ese ar xteba tskhovrebashi. A me girchevt am shemtkhovashi rom rots adamians gaitsnobt kho. Ragatsener dailodot misganat sapasukho aso vtkvat krtnobebs. A nu achkardebit. Ai acțiuns, hutianis, hmlebi. Acțiuns, pirovneba, celtot, ai zogadat, sacinau de goskesis, armumat genelit, kventant, kvenschorebași, aris rogorț, ai energovampiri, isecians, romulzat, miau, spengan energie, uprosurat, kvenazlet, amis uplebazat, kvenazlet, amis așualbaz, rom, imanț, aios energie, imdenat, gepikrebat masse. Ცოტა უნდა დაინტერესოთ პარტნიორი ჩემო ძვირფასო. Თუ არ დაინტერესებთ პარტნიორს, ისე მუხტი არ იქნება. Ისე თქვენ დაკარგავთ ინტერესს მის თვალში. Ამიტომ აუცილებლად პირველი პირობა რაც უნდა გაითვალისწინოთ, რომ თქვენი გრძნობები ცოტა მოთოკოთ. Რომ თქვენი გრძნობები პირველივე ნახვის მერე არ გამოამჟღავნოთ, არც პირველი ნახვის მერე, არც მეორე ნახვის მერე და საერთოდ ეცადეთ რომ თქვენი გრძნობები რაღაცნაირად გქონდეთ ძალიან ისეთნაირად შენახული. Დააკვირდით მას, როგორ მოიქცევა. Და თუნდაც მან გული გადაგიშალოთ, ამ შემთხვევაშიც კი, ამ შემთხვევაშიც თქვენ არ უნდა გადაყვეთ მას, ასე ვთქვათ, არ უნდა აგრძნობინოთ, რომ ყურებამდე ხართ შეყვარებული. Იმიტომ რომ დაინახავს, ეს საერთოდ ადამიანის ბუნებაა. დაინახავს თუ არა რომ თქვენ გიждდებით მასზე, აი უკვე ინტერესი კლებულობს, როგორც წაკითხული ციგნის ინტერესი, დახურავთ და შეიძლება აი ესე ციგნი გადადოს გვერდით, ხო? Აი ასეთნაირად შეიძლება გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. ამიტომ, ჩემო მეგობრებო, როცა ვინმე შეგიყვარდება და რაღაც ეცადეთ რომ არ გადაყვეთ მას, აი ამ თქვენი გრძნობები და ყურებამდე არ შეგიყვარდეთ და არ დაანახოთ მას. არ დაანახოთ მას, რომ თქვენ ძალიან გიყვართ. Ცოტა უნდა აეჭვიანოთ თქვენი პარტნიორი. Ეს არის აუცილებელი კრიტერიუმი, ეჭვიანობა, რომელიც ბადებს მუხტს ურთიერთობაში. ეჭვიანობის გარეშე უბრალოდ ვერანაირი ურთიერთობა ვერ შედგებოდა დღემდე ყოველ შემთხვევაში ასია სამყაროში. Მუხტი, რომელიც აუცილებელია ურთიერთობისთვის. აი ეს მინდოდა მეთქვა. Ანუ ესე იგი, რა განვიხილეთ, ჩვენ განვიხილეთ მიმდინარე წლის ასპექტები, მიმდინარე წლის იღბლიანობა, როგორ უნდა მოიქცეთ, რაში იქნებით იღბლიანი და ბედნიერი და რაში წაგივათ კარგად საქმე და რაში აი სიყვარულთან დაკავშირებით მაგათად მეტი სიფრთხილეებია საჭირო, მეტი სიფრთხილეები საჭირო, რომ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა, ეს როგორ გამაფრთხილებელია ისე. ზოგადად როგორი წელი იქნება მიმდინარე წელი ნახოთ. Როგორი წელი იქნება მიმდინარე წელი ნახოთ. Წელი იქნება ძალიან საინტერესო ძიებების წელი იქნება, ძიებების ენერგიის და როგორც იცით სიფრთხილის ფრთხილად გაივლით თქვენ რაღაცა პერიოდს, რაღაცა სიტუაციებს, სიფრთხილეს გამოიჩენთ. სიფრთხილეს გამოიჩენთ და სამყაროც გეხმარება და სხვადასხვა ახალი ცვლილებების პერიოდი იქნება. Ძალიან საინტერესო წელი იქნება, მინდა გითხრათ. Იქნება მოვლენები, რომელიც დაგაფიქრებთ, იქნება მოვლენები, რომელსაც გადალახავთ და გაიმარჯვებთ.
Nu შეიძლება თქვათ რომ ცხოვრებაც ესეთია, მაგრამ განსაკუთრებით წლევანდელ წელს. Რაღაცა დაგაფიქრებთ, რაღაცა შეგაშინებთ, მაგრამ მშვიდობიანად გადალახავთ მერე აი ამ რაღაცა ბარიერებს. Ბარიერები იქნება, მაგრამ გადალახვადი ამ ბარიერებს, ბარიერებს გადალახავთ და შემდეგ შვებით ამოისუნთქავთ. Კიდევ გადალახავთ, კიდევ შვებით ამოისუნთქავთ. Წელი იქნება მღელვარე. Ღელვარე წელი ტრანსფორმაციაც იქნება თქვენი ამ ღელვარებასთან ერთად. Იმიტომ რომ ყოველ განსაცდელს მოყვება რაღაც გარკვეული ტრანსფორმაცია. Ეს ბუნებრივია. Ხო, ასე რომ ჩემო მეგობრებო, ძალიან საინტერესო წელი გელოდებათ. Თავისი ბარიერებით, თავისი განსაცდელებით და განსაცდელის კიდევ არ უნდა შეგვეშინდეს, რამდენადაც განსაცდელის დროს ჩვენი სული იწვრთნება, ძლიერდება და ბევრ ამას ვსწავლობთ. Სამყარო კი ამ დროს განსაცდელების დროს უფრო გვიახლოვდება და ჩვენთან არის, ჩვენს გვერდით არის. Ეს უკვე ძალიან კარგია. Გწამდეთ სამყაროს გვერდით ყოფნის, ასე ვთქვათ, რწმენა კონდეთ ღვთის მადლისა, რწმენა კონდეთ კოსმიური ენერგიებისა, რომლებიც ყოველწუთიერად, ყოველწამიერად ჩვენთან არიან და ზეციური მფარველი ძალების. Გჯეროდეთ თქვენი მფარველი ანგელოზის და ყოველწუთში მადლობა უთხარით მას, რომ ვართ და რომ ჩვენი წარმატებაც და ყველაფერი ჩვენი მფარველი ანგელოზების დამსახურება არის. Მადლობა უთხარით აი ამ ჩვენს ფარველ ანგელოზებს და ჩვენს ზეციურ ფარველ ძალებს, კოსმოს, ღმერთს, რა ვიცი, როგორც გინდათ ისე უწოდეთ თქვენ ზეციურ ფარველ ანგელოზებს, აი ესეთნაირად. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და დაპირებული ორაკულისგან სამი არკანი. ორაკულისგან დაპირებული სამი არკანი რას გვეტყვის? Oraculiscan sami arcani razgvetvis. Mi am zdagverdit da imidom. Arși mițlerom. Aramovigo sami arcani oraculiscan. Ahot. Gibatono, mim din areț el zicneva mod uebis mțteloba. Concretul pirovne biscan. Magram aman arșe gașinut. Მოტყუების წელობა უკვე ჩვენ ტარო გვაფრთხილებს ამითი რომ შეიძლება იყოს აი ესე. Როგორც ბავშვი ისე გაგეხარდება თქვენ ამ სიტუაციის და ამ ადამიანის შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში. Სხვათაშორის სოციუმიდან მოდის, არ არის გასაკვირი რომ Facebook-იდან ან Instagram-იდან შემოდიოდეს ეს პიროვნება. Რვიანის ხმლები და ვალეტის ყვავი. Ვალეტის ყვავი. Da, minda gitrat am qualapris mere. Am qualapris mere rvianis monetebi chans, rvianis monetebi da agretve sakraluri tsifri 33 33. Ijert gasagebs khelshi da zalyan kargi, zalyan bednieri karebi ixsneba tken chkhovrebashi, bednierebis momtani karebi. Am karebs gaxsnit, ay am ragats okhros gasagebit, romelis perspektiva chans mimdinare tsels. Da, თქვენთვის გაიხსნება ძალიან დიდი შესაძლებლობები. თქვენს თვალწინ იქნება ძალიან დიდი შესაძლებლობები. Ну, ამას თქვენ შეხედათ. Ესე იგი, მოკლედ და კონკრეტულად პერსპექტივა გექნებათ დიდი ბედნიერების. Და გამაფრთხილებელი კარტიც ამოვიდა, რომ შეიძლება სიცრუეში ამ აღმოჩნდეთ კონკრეტული პიროვნების მხრიდან. Მაგრამ აი ეს ჩანს რომ თქვენ გადარჩებით ამას ყველაფერს ძალიან მშვიდობიანად, ძალიან ლაითად, ძალიან კარგად და სამყარო არის თქვენს გვერდით. Მადლობა მას, არ დაგავიწყდეთ მადლობის თქმა მასთან, სამყაროსთან, ჩემო მეგობრებო, იმიტომ რომ ისრუნავს თქვენზე, თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს კარგად ყოფნაზე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის. Taroствуის, ორაკულისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის.
Rachel Habamat visează măgăsurubat personal urataros cartis cașla, șegizlia tamire, cotami mesi jotalt 4 sati, dat când uscavșalo tarot, pensave șegit hotzet, când uvi chartul obit. Am informații, când uknept capt hilebuli, anu șei iarahebuli. Șegah se nept chems telefonis numers hutic hratzhra, hutic vidiș vidi, sami otri sami, vime ureb hutic hratzhra, hutic vidiș vidi, sami otri sami. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ მიმდინარე წელს. სრულიად ყველაფერში, კარიერაში, წარმატებაში, ჯანმრთელობის თვალსაზრისით, ჩემო მეგობრებო, პირად საკითხებში, ოჯახში, პარტნიორთან დაკავშირებით, აი ყველაფერში, რაც თქვენ გესახებათ პრობლემად, ღვთისშეწევნა ქონოდეთ აი ამ საკითხებში, პრობლემატურ საკითხებში. მომავალ შეხვედრამდე.